სტუდიაში. საუბარს გამოგზავნეთ ნათია აფხაზაოსთან, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელთან. მოგესალმებით, თავდაპირველად ნათია. მოგესალმებით. თქვენი რეგალია. კი, კი, კი. აი, თავდაპირველად ნათია, რომ გითხრათ, რა ხდება ამ ყვირეულთან და ფეშებთან დაკავშირებით. რომ დავიწყოთ, საკმაოდ საინტერესო ფაქტი არის, მე მგონი ის, რომ პირველი განხილვის დროს საკითხი არ გადაწყვეტილა და არ დაუჭერიათ მხარი, მაგრამ მეორე განხილვის დროს უკვე დადებითი შეფასება მიიღო და გადაწყვეტა ჩატარება. დიახ, ანუ პირველი მოგესალმებით, მიხარია რომ თქვენთან სტუდიაში ვართ თან ასეთი აქტუალური თემით პირველ რიგში. რა შეეხება უშუალოდ აღნიშნულ ცვლილებას, რომელიც ბიუჯეტში განხორციელდა, მართლაც რო ქალაქისთვის საინტერესო არის ეს საბიუჯეტო პროცესი, ანუ დაახლოებით ერთი კვირის წინ ივნისის ბოლოს აღნიშნული საკითხი განხილული იყო საკრებულოს ხდომაზე, ბიუროს ხდომაზე და საკრებულოს უმრავლესობამ ჩათვალა მიზა შეწონილად, რომ არ დაეჭირათ მხარი და მოესმინათ უშუალოდ პროექტის ავტორებისთვის და შემდგომ მიიღოთ გადაწყვეტილება და სწორედ ამ პროექტის ავტორების პრეზენტაციების შემდგომ საკრებულომ შეიცვალა პოზიცია. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა, რომ ანუ პროექტის ერთ-ერთი პროექტის ავტორი იყო პრეზენტაციით საკრებულოში, ეს მისტერ და მისის პლანეტის პროექტის ავტორები გახდათ, მაგრამ უშუალოდ ამ პროექტის პრეზენტაციას ჩვენ შევესწრებოდით, ასევე ესწრებდა სამოქალაქო მშენებელთა საბჭოს წარმომადგენლები და მე ვფიქრობ, რომ პრეზენტაციის შემდგომ პირიქით უფრო უნდა გაჩნდეს პროტესტი საკრებულოს, იმიტომ რომ პრეზენტაცია გაძლიერდა და რა შეიცვალა პირველი განხილვის შემდეგ მეორე განხილვამდე. რაიმე კონკრეტული საფუძველი შეეცვალა რაიმე კონკურს თუ უბრალოდ ერთი განხილვაზე უარი მიიღეს და მეორე განხილვაზე უბრალოდ შეიცვალა პრეზენტაციის შემდეგ უფრო მეტი პროტესტები. ანუ პრეზენტაციაზე თავისთავად წარმოდგენილი იყო მასალები უშუალოდ წინა წლებში, როგორც განხორციელდა ეს პროექტი, ვთქვათ, ქუთაისში, კახეთში, თბილისში, ასევე რა საინფორმაციო დაფარვები ჰქონდა აღნიშნულ პროექტს, რადგან პროექტის ავტორები თვლიან, რომ ეს პროდუქტი არის უფრო ტურიზმის განვითარების ჭრილში, წარმოადგენს რეგიონისთვის და ქალაქისთვის მნიშვნელოვანს, რომ ძალიან ბევრი სტუმრები ეწევიან სხვადასხვა ქვეყნიდან, ასევე ადგილობრივებიც მოახერხდნენ და დაესწრებიან და საქართველო წარმოჩდება სხვადასხვა ქვეყანაში. ანუ ეს არის მიზანი ამ პროექტის ერთ-ერთი, გარდა იმისა, რომ თქვათ, გოყოლება მისის პლანეტა და მისტერ პლანეტა. შეიძლება ეს მოვისმინოთ იმ ადამიანების აზრი, ვინც მომხრეა, რომ ჩატარდეს საკრებულოს ჩვენი ქალაქის და მერის დაფინანსებით ეს კონკურსი და ნახოთ მომხრეების რაზე. ბატონო ნათია მახსენა, რომ ტურიზმის განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რის გამოც ეს პროექტი მიიღებს დაფინანსებას და ნახოთ სხვა არგუმენტები აქვს მომხრეებისთვის, რომ უნდა ჩატარდეს ეს. მარიამ ბოლქოძე სიუჟეტი. საინტერესო იქნება ნათიაზის მოსმენა. ნუ დღესდღეობით სამწუხაროდ კულტურულ ღონისძიებებში თითქმის თანხები არ არსებობს, აქედან გამომდინარე ბათუმები და მხოლოდ ბათუმების ღონისძიება იყო და ჩვენ მიზანში წონილად ჩავთვალეთ, რომ ეს ორი ღონისძიება გაკეთდეს ამ სეზონში. შარშანაც იყო ეს პროგრამულად ჩასმული, ნაწილობრივ თანხის დაფინანსება შარშანაც მოხდა და დიდი ხანი ფაქტიურად გრძელდება ამ ღონისძიების თანა დაფინანსებები. რეალურად ეს ღონისძიება ჯდება 400,000 ლარამდე და აქედან გამომდინარე კონკრეტულად მეორე საკითხთან დაკავშირებით 31,000 თანადაფინანსება ჩვენ გავაკეთეთ და მე ვფიქრობ, რომ ეს ქალაქისათვის მართლაც იქნება ნორმალური თავის პოპულარიზაციისთვის. სანთლით დავწერთ ღონისძიებებს, რომ ქალაქი იყოს საზაფხულო პერიოდის დროს დატვირთული და როდესაც ორი ასეთი ღონისძიება ტარდება საერთაშორისო და ამ ღონისძიების მასშტაბისთვის ასეთი დაბალბიუჯეტიანი, მე მგონი ჩვენ არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ ასეთ ღონისძიებებს იგნორი გამოუცხადოთ. როგორც ქალაქს ვიცემერმა აღნიშნა, ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ესეთ ღონისძიებებს უარი გამოუცხადოთ. ძალიან მაინტერესებს, კი, ძალიან მაინტერესებს ზოგადად რო გადავხედოთ ფეშენ ვიკების ჩატარების ისტორიას სხვა ქვეყნებში, სხვა ქალაქებში, ესეთი კონკურსი, ან ესეთი ფეშენ ვიკები როგორც ხდება კერძო ბიზნესის დაფინანსებით. რატომ მაგალითად ჩვენმა ქალაქმა გადაწყვიტა, რომ ფეშენ ვიკი აუცილებლად უნდა დაფინანსდეს სახელმწიფო დაფინანსებით. დიახ, ანუ თქვენი კითხვა აბსოლუტურად ლეგიტიმური არის იმ წესში, რომ ჩვენ დასაბუთებაც ერთ-ერთი ეს უარყოფით დამოკიდებული ეს იყო, ეს არის, რომ ფეშენ ვიკი და ეს იგივე მისტერ და მისის პლანეტა, ეს არის წმინდა კერძო პროდუქტი, სადაც იგივე სასტუმროები, სააგენტოები, ანუ ესეთი ორგანიზაციები, კომპანიები დებენ თავიანთ რესურს, რომ მოხდეს მასიური ფეშენ ვიკი. ფეშენ ვიკებს რაც თავის სახელებიც ქვიათ, რაღაც სარეკლამო სახელები, ხარ, და სახელები რეკლამაში არ ჩართავს, მაგრამ ესე ქვია
რაღაცა ფეშენ ვიკანო ესეთ რეკლამა. დიახ, აი სწორედ არის წმინდა კერძო საქმიანობა, სადაც უშუალოდ კერძო ბიზნესის და კერძო საქმიანობის მხარდაჭერა და მათი მარკეტინგული, ესე რომ ვთქვათ, მიმართულებით ღონისძიებები ფინანსდება. თუმცა აქ სახელმწიფოს მონაწილეობა არის ძალიან, ესე რომ ვთქვათ, სიმბოლური იმ ხრივ ხდება ხოლმე მხარდაჭერა, მაგალითად იგივე ვთქვათ კულტურული ღონისძიების კუთხით შეიძლება რაღაც ანსამბლის კუთხით მოახდინოს მხარდაჭერა, ან რაღაც სივრცის დათმობა, რასაც ამასაც იყენებს აღნიშნული Fashion Week-ი და Mr. და Miss Planet-ი, იგივე კულტურის ცენტრმა უფასოდ დაუთმოს სივრცე, იგივე კულტურის ცენტრთან არსებულმა ანსამბლებმა უფასოდ უნდა მიიღოს მონაწილეობა. დიახ, დიახ, ამასთან ერთად დაფინანსება და თუ მითხრო ვნახოთ დაფინანსება რა ჭრილში ხდება, მაგალითად სტუმრების ავიაბილეთების მხარდაჭერა, ან თქვათ წამყვანის ჰონორარი, ან თქვათ მონიტორის ქირაობა და ბათუმში ტრანსპორტირება. და სწორედ აქ არის ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, უარყოფითი დამოკიდებულება, მაშინ როცა ქალაქმა თუ გინდ ეს 90000 ლარი, 91000 ლარი, შეიძლება რომ მიმართოს იმისკენ, რომ იყიდოს თუ გინდ ესეთი მონიტორი, რომელზეც წლების განმავლობაში არის საუბარი, გეო კინოფესტივალს ჭირდება თუ სხვა ღონისძიებებს და აღნიშნული სახით მოახდინოს მხარდაჭერა და არა ფინანსური რესურსი კერძო კომპანიას გადაუხადოს, რომ მოახდინოს მათი. ეს საინტერესო ქავტონათ ეხლა ადამიანების აზრის მოგვსმინოთ, ვინც ამ კონკურსზე წინააღმდეგება და რომელიც საინტერესო იქნება მათი აზრის გაგებაც, რა მოტივაციით ეწინააღმდეგებიან ეს ადამიანები ამ კონკურსს. ბათუმში ტარდება ტრადიციული ფესტივალები, რომელსაც მთელი ქალაქი და არა მარტო მთელი ქალაქი, მთელი ქვეყანა ელოდება და ბევრი არის ასეთი ღონისძიება, რომლებშიც მე ამ ღონისძიებებს ნამდვილად ვერ დაუყენებ გვერდით. მე ვფიქრობდი, რომ არა მარტო სოციალური კუთხით, ეს შესაძლებელი იყო კულტურული კუთხით გამოგვეყენებია და უფრო მეტი ადამიანი მიიღებდა სიამოვნებას 91000 ლარის სანაცვლოდ, რომელსაც ქალაქის ბიუჯეტიდან ვიხდით ჩვენ. წინა საკრებულოს ხდომაზე ერთხმად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ესენი ბიუჯეტიდან ამოგვეღო, იმიტომ რომ ეს არ მივიჩნიეთ სწორად, მაგრამ დღეს რატომღაც 13-მა რატომ შეცვალეს გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ? ზოგმა თქვა, რომ ისინი დაესწრნენ პრეზენტაციას ამ მინისტრებოდი. არ დავსწრები ვარ და მე მგონი სწორად მოვიქეცი, რომ არ დავესწარი. ჩემთვისაც მოულოდნელი იყო დღევანდელი გადაწყვეტილება, ესეთი ფერი ცვალება ფაქტობრივად ერთ დღეში რა ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღეს რამდენიმე წევრი, რომელიც ესწრებოდა გრძოდებულ პრეზენტაციას, არაფერი მნიშვნელოვანი ღონისძიება, ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია არც მე და დარწმუნებული ვარ, არც ჩემს კოლეგებს არ მივიღია. თუ ეს თანხა დარჩებოდა კულტურაში, ამ თანხი ჩვენ შეგვიძლია დავაფინანსოთ ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას სტატუსის დამზადება. თქვენ იცით, რომ ჩვენ შევისყიდვეთ უკვე პროექტი, 5000 ლარი გადაიხადა მერიან და ფაქტიურად თაროზედებს. არადა მომმართვები და წერილები ამ საკითხის მიმართ აი მოქალაქეებიდან და საზოგადოებიდან არის. და ამ თანხით 91000 ლარი ცავსებით შესაძლებელი იყო ის, რაც პირდაპირ ელვალება ახლა მერიას, ეს საკითხი გადაეწყვიტა. და ეს არის კომერციული ხასიათის ღონისძიებები, რომელშიც ამ შემთხვევაში წარმოდგენ ორგანიზაცია საფსებით შეუძლია დაფინანსების სხვა წყაროები მოძებნოს. მით უმეტეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ უკვე ფინანსური დახმარებაც გავიღეთ და არა ერთხელ. საინტერესო არგუმენტებიც იყო მოწინააღმდეგე მხარეს. იყო საკმაოდ ბევრი ალტერნატივა, რა შეიძლება და გააკეთებულიყო ამ თანხის ფარგლებში. თქვენ როგორ ფიქრობთ? რამდენად მიზნობრივად იხარჯება ეს თანხა ამ შემთხვევაში და იმ სოციალური და კულტურული პროექტის გარდა კიდევ თქვენ რა შეიძლება მოხმარდეს თანხა, რომელიც განკუთვნილია მხოლოდ და მხოლოდ ორი ღონისძიებისთვის? დიახ, ან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს 91000 ლარი არის წმინდა თვითმართველი ქალაქ ბათუმის შემოსავალი, დამატებითი შემოსავალი, რომელიც მოიპოვა წლევანდელ წელს და მაშინ როდესაც ჩვენ მართლაც მიზნობრივად გეგმიურად უნდა ვხარჯავდეთ ამ თანხას, რაღაც სპონტანურად, რაღაც ერთ თვეში განხილული პროექტის, ისიც როცა ქალაქის მასშტაბური განხილვები არ ჩატარებულა, 91000 ლარი მიდის ესეთ სპონტანურ გადაწყვეტილების დასახარჯზე. ღირებული კონკურსია და ესეთი ღირებული ფეშენ ვიკი რატომ არ ჯდება 10 წელს ქალაქის პრიორიტეტულ გეგმაში? დიახ, აი სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ქალაქის პრიორიტეტული გეგმა, რომელიც შაშან წლის ბოლოს დაამტკიცა ქალაქმა, სამწლიანი გეგმა და ამას დაერთო მიმდინარე წლის ბიუჯეტი, იქ არც ერთ კომპონენტში, გეოკულტურის ხარდაჭერის პრიორიტეტში არ არის გათვალისწინებული აღნიშნული ხასიათის ღონისძიების ხარდაჭერა. იქ არის განსაზღვრული, ვთქვათ, კინოფესტივალების ხარდაჭერა.
ხარდაჭერა და მით უმეტეს აღსანიშნავია რომ თავისუფალი პროექტების ფარგლებში მისტერ და მისის პლანეტას მიღებული აქვს უკვე ხარდაჭერა 10000 ლარის ფარგლებში, ოღონ ჩაატარა მისის და პრინცესა და პრინცი. რაც თავისთავად კიდევ უფრო ეჭვსვადებს, რამდენად მიზნობრივი არის და რამდენად გამჭირვალეთ ხდება აღნიშნული თანხების დაფინანსება. ასევე ისიც საინტერესო არის, რომ განათლების და კულტურის სამინისტრომ აჭარის ვარი უთხრა დაფინანსებაზე აღნიშნულ პროექტზე. ეს შაშა როგორც ისე განათლების და კულტურის სამინისტროს ხარი დაუჭერა. ეს არის მოფიქრობა, სამოქალაქო მონიტორინგი აუცილებლად უნდა განხორციელდეს აღნიშნულ პროექტზე და არა მარტო აღნიშნულ პროექტზე, ზოგადად მიმდინარე პროექტებზე, იგივე თქვენი გადაცემა, ასევე სხვა მედია საშუალებებმა უნდა დააკვირდეს ამ პროცესში. ჩვენი გადაცემა ნამდვილად არეწინააღმდეგება არცერთ კულტურულ ღონისძიებას, არცერთ წამოწყებას და ინიციატივას, უბრალოდ ყველაფერი უნდა იყოს და ჯიჯი მინდა დავამატო, ჩდება ლოგიკური კითხვა, თუ კითხვათ, აი ამ შემთხვევაში მიიღებს ეს უბრალოდ უკვე მიიღო ამ ღონისძიებებმა დაფინანსება, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ვიწრო წრისთვის და ეს არის ესე ვთქვათ მასშტაბური ქალაქის კეთილდღეობისთვის გაკეთებული რაღაც ღონისძიებები. ამ შემთხვევაში გაუჩნდება თუ არა სხვა ორგანიზატორებს, ან თუნდაც ესე ვთქვათ ვიწრო სპეციალობის წარმომადგენლებს სურვილი, კომერციულ ორგანიზაციებს თუნდაც სურვილი, რომ მიიღონ დაფინანსება და მათ სავარაუდოდ ექნებათ უკვე პრეტენზია, თუ კი ერთხელ დაფინანსდა და მიიღეს მათ ხარჯები ამ ყველაფერისთვის. შესაბამისად, აბსოლუტურად ერთხელ არამთუ კერძო კომპანიებს, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა იდეა, რომელიც შეიძლებათ რომ განახორციელონ ქალაქში, ამავე დროს მოქალაქეებს, რომლებიც წლების განმავლობაში ითხოვენ თქვათ ინფრასტრუქტურის, იგივე ახალგაზრდული პროექტების განხორციელებას გარეუბნებში და თქვათ დასაბუთება არის რომ ჩვენ ყველაფერს ვერ დავაფინანსებთ, რაღაც თანხები შეზღუდული ვართ, მაშინ როდესაც შეუძლია ესე იგი საკრებულოს რაღაც ნახევართვეში და 91000 ლარი დააფინანსოს ისეთი პროექტი, რომელიც წლების განმავლობაში არ ყოფილა ქალაქში განხილვის პროცესში. ტურისტული თვალსაზრისით, რამდენი ტურისტის მოზიდვას აპირებენ იმ გაწეული ხარჯით თვითმართველი ქალაქ ბათუმის მერია და საკრებულო, რამდენი ადამიანის მოწვევას აპირებენ მსგავსი აღნიშნული ღონისძიებ. თუ იყო ამის დასაბუთებული რაღაც არგუმენტები, რომ ამდენ ტურისტს შეიძლება ჩამოიყვანოს. მე როგორც ვთქვი, მოწინააღმდეგებს ჰქონდათ გაწევილი, თქვათ, იგივე თანხით რისი გაკეთება შეიძლება და იქ იყო მითითებული როკ ფესტივალი რამდენიმე დღიანი და კიდევ რამდენიმე ღონისძიება, რომელიც ასევე ზუსტად ტურისტების მოზიდვის მიზნით იქნებოდა ჩატარებული. დიახ, ტურისტული წრილში პრეზენტაციაზე იყო წარმოდგენილი გარკვეული, ესე ვთქვათ, სავარაუდო ციფრები, აი მაგ ყველაზე ესე ვთქვათ დამაფიქრებელი და მეფიქრობ რა აბსურდული იყო, მაგალითად ის რომ ამ მაგალითად მისტერ მისის პლანეტაზე რო ჩამოვა ყაზახი ქვეყნიდან მონაწილე, ის მომდევნო ზაფხულს მეგობრებთან ერთად ჩამოვა ბათუმში დასასვენებლად. ანუ ესეთ რო ციფრობრივად რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს აღნიშნულ ფესტივალმა, გარდა იმისა რო თქვა იმ დროს თქვა 100 ქვეყნიდან 30 ქვეყნის წარმომადგენელი სადღაც 100 ადამიანი ესტუმრება ქალაქს, ვერ წარმოადგენს დასაბუთება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმ მოწვევაში თვითმართველობა ღებულობს მონაწილეობას დაფინანსების ჭრილში და იმიტომ არის ეს სტუმრები. ხო არის იყო ამ განხილვების დროს, როგორც ახსენეთ, ჯერ იყო უარი, შემდეგ თანხმობა. ხო არის იყო რაიმე პოლიტიკური სარჩეული ამ ყველაფერს, ანუ იმეს დაინტერესება, იმიტომ რომ რატომღაც ერთხელ რა თქმა უარზე, ხო, რატომღაც პოზიცია შეიცვალა ძალიან მალე. ну, оно ეს კითხვა აქტუალური. დიახ, ეს კითხვა ხა თითქმის მთელი დღის განმავლობაში ისმევოდა, იგივე საკრებულოს სტომაზე, ასევე განხილვების წინა დღეებში, განხილვების დროს, თავისთავად როდესაც ესე ფორსირებულად, დაჩქარებულად ხდება, ესე რომ ვთქვათ, საბიუჯეტო ცვლილებები, იგივე პრეზენტატორების მოწვევა, ასევე Fashion Week-ის პროექტის ავტორის არც და არ ჩამოსულა და მხოლოდ Mr. და Mrs. Planet-ის წარმომადგენელმა თქვა, მე წარმოგიდგენთ Fashion Week-ის პროექტის შესახებ მე გიპასუხებ. то, оно эти, если вот так форсиребули да ამავე დროს არაგამჭრავალე პროცესების პროცესები თავისთავად ბადებს კითხვებს და ეჭვებს, რა არის აქ. დიახ, ჯერჯერობით არ არის. ჩვენ ერთადერთი რაც საზოგადოებას შეგვიძლია დავაკვირდეთ, გამოვითხოვოთ საბუთები, დოკუმენტაცია, იგივე სახელმწიფო შესყიდვები, რამდენად კანონმდებლობის დაცვით გაფორმდება, ანუ შემდგომ ისი შესრულების მონიტორინგი განხორციელდეს, თუმცა ეს კითხვები საზოგადოებაში არის, უშუალოდ საკრებულოშიც გაჩნდა, რამოდენიმე წევრსაც გაუჩნდა.
Monitoring, that's what we're doing. We're talking about the technology.